Premierii Smukhara Narevi განცხადება, ვინრისთვის შეიძლება აგოს პასუხი. Ღარიბაშვილი არ გამორიცხავს, რომ ზოგიერთი გამგებლის და საკრებულოს ხელმძღვანელის პასუხისგებლობის საკითხი დადგეს. Პოლიტიკური ძალის მეშვეობით მე დავაყენებ მათ პასუხისგებლობის საკითხებს. Იმ გამგებლების, რომლებიც ამას ხელს უშლიან. ან საკრებულოს თავმჯდომარეები, რომლებიც ამას ხელს უშლიან და აფერხებენ რაღაც გაუგონარი ბიუროკრატიული ბარიერების გამო. Რას იტყვიან შიდა ქართლში მუნიციპალიტეტის სათავეში მყოფი პირები? იღებენ თუ არა ისინი პრემიერის შენიშვნას საკუთარ თავზე? გიორგი ახალკაცის კითხვებს ღია ეთერში გორის მერი ზურაბ ჯირკველიშვილი და მუნიციპალიტეტების გამგებლები უპასუხებენ. Პრემიერის განცხადებას და მუნიციპალიტეტების მეთაურების მუშაობას ოპოზიციაც შეაფასებს, რას იტყვის ახალი მემარჯვენეების ლიდერი შიდა ქართლში სოსო ბორცვაძე და რის თქმას აპირებს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი რობერტ კავთიაშვილი. Დღეს საღამოს 10-ზე ტელეკომპანია დიას ეთერში ერთად შევაჯამოთ გასული კვირა.